Ჩაროვის გამოწვევები და სამომავლო პროექტები, რომელიც საერთაშორისო დონორ ორგანიზაციებთან ერთად განხორციელდება. Რეგიონის ხელმძღვანელობა პარტნიორებს პროექტებს დონორთა მესამე საერთაშორისო კონფერენციაზე აცნობს, რომელიც ბათუმში სასტუმრო რადისონში ამ წუთებში გრძელდება. კონფერენცია დღეს დილით გაიხსნა და იგი აჭარის მთავრობის ეგიდით იმართება. Სამუშაო შეხვედრას რეგიონის სამთავრობო უწყებების წარმომადგენლებთან ერთად 20-მდე საერთაშორისო დონორი ორგანიზაციის წევრი ესწრება. Შეხვედრის პირველ ნაწილში აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ დონორთა მხარდაჭერით განხორციელებულ და მიმდინარე პროექტებზე ისაუბრა. Არჩილ ხაბაძემ აქცენტი სოფლის მეურნეობის, ტურიზმის და ჯანდაცვის პროექტებზე გააკეთა. დღის მეორენახევარში უწყებების ხელმძღვანელები დონორ ორგანიზაციებთან ერთად ცალკეულ ჯგუფებში იმუშავებენ. საქართველოში 13 წელი არ ვყოფილვარ და ვხედავ, რომ ბათუმი არის ნამდვილი წარმატების ისტორია. მიხარია, რომ გაეროს განათლების ორგანიზაცია არის ამ წარმატების მონაწილე. დღევანდელი კონფერენციის მიზანია აჭარის მთავრობას კიდევ ერთხელ მიეცეს საშუალება, უფრო დაძრულებით მოუყვეს დონორებს, თუ რასელოდება საერთაშორისო პარტნიორებისგან. Development priorities here in Najara. ჩვენ სამომავლოდ ვცდილობთ, რომ გაეროსთან ერთად განახორციელოთ პროექტი მაჭახლის ტურისტული ზონის, ასე ვთქვათ, გადაქცევის კუთხით. არის საინტერესო მიმართულება, ასევე ინდუსტრიული ბიზნეს ინკუბატორის პროექტი გვაქვს, რომელიც დაინტერესი არის, და კიდევ რამდენიმე პროგრამა, უკვე ბიუჯეტის გადამტკიცებები მიდის და თავად გაეროს, ზოგადად დონორთა ორგანიზაციებს ჭირდებათ ეს ჩამოყალიბება, რომ 2018 წელი მათთვისაც განსაზღვრული იყოს და ჩვენ ვეცდებით, რომ რაც შეიძლება მეტი პროგრამა დავაფინანსებინოთ დონორებს. ჩვენ გვაქვს ვთქვათ მრავალი საკითხი პრობლემა, რომელიც საჭიროებს გადაწყვეტას, იგივე ვთქვათ ინფრასტრუქტურული კუთხით, როგორც ვთქვათ ნაპირდაცვითი ღონისძიებები, წყალმომარაგების ღონისძიებები, ასევე ბიზნესის მხარდაჭერის ღონისძიებების, სოფლის მეურნეობის კუთხით არის საკმაოდ მნიშვნელოვანი და მასშტაბური პროექტი ევროკავშირის დაფინანსებით. მე უბრალოდ არ ჩამოვთვლით ყველა იმ დონორებს, იმიტომ რომ არ გამორჩეს, თუმცა უნდა ითქვას ნამდვილად, რომ ამ მხრივ საკმაოდ კარგი და ინტენსიური და მასშტაბური თანამშრომლობა გვაქვს ჩვენ დონორ ორგანიზაციებთან.